სამი მითი, რომელიც დროა უკვე აღარ დავუჯეროთ. და რო არის საშიში, და რო არის მაგია, და რო შევისწავლო, აუცილებლად უნდა მქონდეს რაღაც უნიკალური ნიჭი. ამაზე, ამ თემებზე და ბევრ რამეზე, ანუ რა უნიკალური არის ტარო, რამდენად ეს არის სასწაული და საჭირო ინსტრუმენტი არა მხოლოდ იმათთვის, ვისაც აინტერესებს უშუალოდ რომ ისწავლონ ეს საკრალური ცოდნა, რომელიც იძლევა მოსწავლებლისგან მოსწავლეზე, მე თქვენ აუცილებლად განახებთ ჩემთან 25-26 აპრილს ჩემთან მარათონზე, სადაც მე აუცილებლად თქვენ აგიხსნით, რამდენად საჭირო და უნიკალური ინსტრუმენტი არის არა მხოლოდ იმათთვის, ვისაც აინტერესებს, ყველასთვის, თუ ხარ ფსიქოლოგი, თუ ხარ ადამიანი, რომელსაც უბრალოდ უნდა რომ გაიგოს თავის ცხოვრებაში რა ხდება, აბსოლუტურად ყველაფერზე ვისაუბრებთ ჩვენ, მე გპატიჟებ შენ ჩემთან მარათონზე, სადაც იქნება უნიკალური მედიტაცია, უნიკალური პრაქტიკები და შენ ბევრს რამეს გაიგებ ისეთ ტაროზე, რასაც არ გაგიგია. თუ გაინტერესებს, მიწერე ეხლავე დღეს ჩემთან დამხმარ ჯგუფში, ლინკი არის ვიდეოს ქვეშ.